დღეს ხობის რაიონის სოფელ პირველ ხორგაში გავხსენით ახალი საბავშვო ბაღი, რომელიც ადრე იყო ავარიული. ბაღი გათვლილია 30 ბავშვზე. შენობაში ასევე განთავსებულია მერიის წარმომადგენლობა. წელიწადში დაგეგმილი გვაქვს რეგიონში სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში გავხსნათ 9 ახალი საბავშვო ბაღი. ძველი შენობა, სადაც ბაღი იყო განთავსებული, ამორტიზირებული იყო და რეაბილიტაციას არ ექვემდებარებოდა. ახლი სასაშენებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯა დაახლოებით 500.000 ლარამდე და დღეიდან შესაძლებელი იქნება სასწავლო პროცესი წარიმართოს კეთილმოწყობილ და უსაფრთხო გარემოში.